არ დაიწყო ვარჯიში, სანამ არ გაისწორებ კისრის პირველ მალას და არ მოაწესრიგებ კუნთოვან სისტემას. მოსახლეობის 99%-ს კისრის პირველი მალა ატლასი არ აქვს სწორ პოზიციაში. თუ სარკეში იყურები და ხედავ, რომ თავი გიჭირავს გვერდზე, გაქვს სახის, ხრების და მენჯის ასიმეტრია ან არასწორი თანგრბილვა, ესე იგი, შენი სხეულის ბალანსი დარღვეულია, რაც გამოწვეულია კისრის პირველი მალის ატლასის არასწორი პოზიციით. სხეულის სიმეტრიის და ბალანსის დარღვევა კი იწვევს ვარჯიშის დროს სახსრების გადატვირთვას, კუნთების დაძაბულობას და ტკივილს. კისრის პირველი მალის კორექცია შესაძლებელია სულ რაღაც ერთი მარტივი პროცედურით. ამ პროცედურას ატლას პროფილაქსი ეწოდება. ატლასის კორექცია აღადგენს სხეულის სიმეტრიას და ბალანსს, რაც დაიცავს შენი ხერხემლის მალთაშუა დისკებს და მალთაშუა სახსრებს დაზიანებისგან და თავიდან აგაცილებს მომავალში ძალიან ბევრ პრობლემას. პროცედურაზე ჩასაწერად დამიკავშირდით პირად შეტყობინებაში. მე ვარ ია გორგილაძე, ექიმი, ფიზიოთერაპევტი, ნუტრიციოლოგი, დაგეხმარები ივარჯიშო ისე, რომ არ დაიზიანო კუნთები და სახსრები.